ხომელი ერთი წუთით ეხლა მომბზანდით. ნუ შენაკითხარი, მოდი, შვილო, მოდი. რატო დააგვიანე თემური? მოდი მეთქი არის. მოთქი სანამ მოვათქო, დაჯექი გენაცვალე, დაჯექი. დაჯექი. როგორ ახარ, აბა? კარგად, თქვენ? რა ვიცი, ცოცხლობ, შენ ხელში როგორ უნდა ვიყო? დიახ. აბა როგორი განწყობა გაქვს, შვილო? კარგი. კარგი, ესე იგი, დავიწყოთ მეცადინეობა და პირველ რიგში სიასამოვი კითხავ. დიახ. პატარიძე. ვარ მას. ესე იგი, ყველა ვართ. კარგი, დავიწყოთ განვლილი მასალა, აბა ჩამაბარე. კარგი. აი, ია. ეგ შარშანდელია, კაცო. აი, ია. ეგ არის შარშანდელი, ეხლანდელი, ეხლა რაც გამეცადინე. უთო. კი ბატონო. ეს უთოა. აჰა. უთო. რა გამოვიდა? ასობგერა უ. იცი. იცი, ფაქტობრივად იცი. ეს რა არის, პატარიძე? რა მას? თმები შეიჭერი? დიახ. და ბაკეებს რა უქენი, ბიჭო? ხო გითხარი ბიჭო, თმას რო შეიჭრი მეთქი, ბაკეებს ხელი არ ახალთქო, რითია გაგლიჭო, ხო, რითია გაგლიჭო, ეს ბაკეები რითია გაგლიჭო. გააგზელე, თოხი. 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 ასობიერა, თოხი. თოხი. რა ხდება, შვილო, რა ამბავია, კაცო, და დაწყნარდი თოხი. ბავშვამეცადინე, კაცო, დაწყნარდით, ხო შეიძლება, არა ცოტა სიმშვიდე, კაცო, სიმშვიდე, გამარჯობა, თემური, ჩემი მოსწავლე. სიცხული. შეიძლება რა გინდა მე? რაზე ვიყავით? უთო. უთო იცი, ჯამი ჭურჭელია. ჯამი. ჯამი ჭურჭელია. ჯამი ჭურჭელია. ასობგერა. ასობგერა ჭო. ჯამი. მერე. ჭურჭელია. დედა. ჯამი. ეხლა მომისმინე შენ შვილო. დიახ. ეხლა ხვალიდან უკვე უფრო სირთულებს უნდა შევეჭიდოთ. უთო. უთო აღარია, უთო დარჩა. დიახ. ეხლა უნდა ვისწავლოთ ვეფხისტყაოსანი. დიახ. ხო და დედა შენს უთხარი რომ ის სწავლის ფული ნაწილი მაინც გამოგატანოს, კაცო. იმიტომ რომ ჩემი თუ არ ერიდება, შოთასი მაინც მოერიდოს, ხო შეიძლება ამ ხელა პოეტიკაცია. ხო და უხერხულია ცოტა და ნაწილ-ნაწილზე შემოიტანოს. უნდა მოერიდოს. ხო, კარგი, მომისმინე ხლა, აბა გადავხედოთ ხლა წინა მასალას, რა დაგამახსოვრ და რას გასწავლი ამდენი ხნის მანძილზე. ხა დედა რო კითხავს. ხო უნდა უთხრა, კი? კი, დამამახსოვრ. აა, შემაიმუნო ქალო შენ. რამდენი ხანი უნდა იცოცხლო ჩემს ხარძე?
გავყოლოდი გივის. არა, სულო მომისმინე კაცო. მოიცადე კაცო, გაკვეთილზე გიკითხები, აქაც მოისმინე, იმაზე კი არ გეუბნები. გაკვეთილზე რა დაიმახსოვრე? აბა დედამ რო კითხოს, რა ისწავლე, რა უნდა უთხრა? გითხარი თოკო. ეს ისწავლე? დიახ. ჩახედე, მიდი, ჯამი ჭურჭელია. ჯამი ჭურჭელი. რა ხდება ეს? ვაი! ვაი მე! აზო! აზო, რა ხდება, შვილო? გამაგებინე, რა დღეში ხართ მართლა და მართლა, კაცო, არ აქვს ცხვენია, შვილო? ეს გასწავლე, ეს ესე გაგზარდე, შვილო, რომ ეგ სიტყვა გეთქვა, არ აქვს ცხვენია მართლა და მართლა? რა არის, შვილო, ეს ჩათლაშკა რა არის? მაჩვენე სწორი ფორმა, დაუსი კითხვა, როგორი? ჩათლახი. ლიტერატურულად გამიმართო სიტყვა. ჩათლახი. ვაი მე, დედა, ვაი უკაცრავად. სახელი და როგორ მткиვა გულით ქვეზე საერთოდ აი გული მიწუხს მე кай ხო იცი არც მაინტერესებს და არც ვიჭორები და 100 წელი ეხა მაგრამ ამ თავრიჯ გვინას გააჩუ მე ფშე დააჭდება მე მეზობლებს მოაყერ ისა და ისე ჭორაობეთ მე კი იცი ეხა რომ არ შემაინტერესებს მიბზანდით კაცო მიბზანდით და თქვენ ოჯახებს მიხედეთ ყველა რა ვიყავს ხვის ისე და მიბზანდით ეხლა აღარ გინდა დავშვი. მიმზადით კაცო ეხლა მართლა და მართლა მოვსვიტაკედან რა. მიმეცადინოთ. დიდი. სასაული რა. ვინ არის ეს კაცო? ვინ არის ეს ტუტუცი? ვაი მე. ლექსი ხო მოგეცი დავალება დროშებზე. დიახ. წავიდა აბა. წავიკითხე ხო? წაიკითხე გამოთქმის. გამოთქმის კარგად როგორც მაგლექს მოუხდება ისე. დამაწყდა მე. დედა ვინ? გათენდა ცესლებზე აენთოც გასურდა დროშები ჩქარა თავის უფლებას სურს ისე მოსყურდა ვიდაჭული ნების გუწყარო ანკარა დროშები ჩქარა ხდება ხალხისთვის სამეგრელი და თავის გასწავლის გუნდა. მოიცადე კაცო რანერად კითხულობ შვილო ლექს ამ ლექს როგორ შეიძლება ეს ლექსი რომ ესე წაიკითხო გალაქტიონისაა ბოლოს და ბოლოს. ცოტა ემოცია მიაყოლე შვილო. გათენდა ცეცხლის მზი აენთო აცურდა დროშები ჩქარა თავისუფლება სულს ისე მოფიშრავი ჯაჭვირდების გიხარო აცხარა დროშები დროშები ამოწოდი ჩქარა ედო არ გამოგიკეთო ე ვაზა თუ არ გლეწე ამო ედო არ გლეწე ამოწე ჩქარა კი ვერ გაგონე ფამხმაოში დაწერი აზორი რა გატეხდე და დედაჩემს და ისარი როკოპო გამიტეხა. ხმაზე ხმაზე მე როკოპო გამიტეხა. ხაურია მას. ხო და დახარე თავი. მას ძალიან ხაურია იქეთ და როგორ. და დახარე თავი. მას ხაურია ხემში გაწნა იქეთ მე მგონი მას. არაფერი რა არის თავში. დედა არი ნერვიულო ახლა შე.